მოგესალმებით. Ეთერშია გადაცემა მონიტორი. დღევანდელი ჟურნალისტური გამოძიება გიორგი მგელაძემ მოამზადა. საგამოძიებო რეპორტაჟში მოთხრობილია საჯარო სკოლებიდან პედაგოგების გათავისუფლების შესახებ. Მასწავლებლების სამსახურის დაკარგვას მათი ოჯახის წევრების ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებთან კავშირით ხსნიან. Როგორც ჟურნალისტმა გამოარკვია, პედაგოგები ყოველგვარი დასაბუთების გარეშე, კანონის დარღვევით გაუშვეს სამსახურიდან. Ზოგიერთმა მათგანმა გათავისუფლება სასამართლოში გაასაჩივრა, თუმცა პროცესი ყველამ წააგო. 2005 წელს დაწყებული რეფორმების მიხედვით, სკოლა დამოუკიდებელი და თავისუფალი უნდა ყოფილიყო. Შეიქმნა სამეურვეო საბჭო, დისციპლინური კომიტეტი, დირექტორი არჩევითი გახდა. 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში ხელისუფლებამ სკოლა ვეღარ გამოიყენა საარჩევნო მიზნებისთვის, ამიტომ კურსი მკვეთრად შეცვალა. Კანონში 30-მდე ცვლილება შევიდა, რამაც სკოლა ცენტრალიზებული, ანუ სამინისტროს მიერ მართვადი გახადა. Კონტროლის მიზნით შეიქმნა მანდატორის ინსტიტუტი, რომელმაც შეითავსა სოცმუშაკის, ფსიქოლოგის და ადმინისტრატორის ფუნქციები. Თავად მანდატორს კი ამ რთული მოვალეობის შესასრულებლად მხოლოდ 20-დღიანი გადამზადება მოეთხოვება. Ეს კადრები გორის რაიონის სოფელ ტინის ხიდი საჯარო სკოლიდან პედაგოგის მანანა არჩუაძის გაცილებას ასახავს. Არჩუაძე ამ სკოლაში 35 წელი მუშაობდა და 2011 წლის სექტემბერში მოულოდნელად გაათავისუფლეს. Მის შესახებ სიუჟეტი ტელეკომპანია Trialet-მა მოამზადა. Როგორც თავად განმარტავს სკოლიდან გათავისუფლება მისი შვილის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირდება. Თქვენ ხართ ჩემი ნამოწაფრის შვილები და შვილიშვილები. Მე ამ სოფელში ოჯახი არ არის, რომ აღზრდილი მოსწავლე არ მყავდეს. Დალოცვილები იყავი. Დიდი მადლობა აი ამ ლამაზი გაცილებისთვის. Დიდი მადლობა ყველას, მშობლებსაც, ჩემს პედაგოგებსაც, ჩემს პედაგოგიურ კოლეგებსაც. მანანა არჩუაძემ სამსახურიდან გათავისუფლება მისი შვილის პოლიტიკურ საქმიანობას დაუკავშირა. არჩუაძის შვილი თამარ კოდოშვილი ოპოზიციური მოძრაობა სახალხო კრების გორის კოორდინატორია. ჩემი შვილის პოლიტიკურ საქმიანობას. Სხვა აბსოლუტურად აბსოლუტურად 1%-იც კი სხვა მიზეზი არ არსებობს. მანანა არჩუაძემ უკვე მიმართა საქართველოს არჩუაძის გათავისუფლება პედაგოგების და მოსწავლეების ნაწილმაც გააპროტესტა. ასეთ საქართველოში და ასეთ დემოკრატიაში ცხოვრობენ ნამდვილად არ შეიძლება. Ეს ადამიანი ნამდვილად არ არის ცხოვრობენ გასაშვებ. Ნამდვილად არ შეიძლება ამ ადამიანის გაშვება. Პოლიტიკაში არ ვერეთ. Გაგონებულ ჩვენს კარგებია, რადგან არანაირი დისციპლინური გადაცდომა ან რაიმე სახის დარღვევა. არჩუაძის გათავისუფლების ბრძანებაში მისი გათავისუფლების მიზეზი არაა აღნიშნული. დირექტორის გადაწყვეტილება ყოფილმა პედაგოგმა სასამართლოში გაასაჩივრა. გორის რაიონულ სასამართლოში არჩუაძემ პროცესი წააგო. დღეს უკვე სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ელის. ყოფილი პედაგოგი ბრძოლის შეწყვეტას არაპირებს. Მე შემიძლია ბრძოლა, მაგრამ მე ვერ ვიბრძოლებ კუნთით და მე ვერ ვიბრძოლებ კუჭით. ვისი აზროვნებაც კუჭზე და კუნთზე გადის, ისინი შედან დღეს თანამდებობის კამებზე. Მე შემიძლია შევქმნა ყოფილ პედაგოგთა კლუბი. Და ჩვენ ისე უჭირდებით ამ ქვეყანას. მანანა არჩუაძე ერთადერთი პედაგოგი არ არის, რომელიც პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებაზე საუბრობს. 2011-12 სასწავლო წელს საქართველოს რეგიონებში მომუშავე ათეულობით პედაგოგისთვის სავალალო აღმოჩნდა. რეგიონული მედიის ნაწილი პედაგოგების გათავისუფლებას აქტიურად აშუქებდა. Rasat ramden jerme skolis administratsiis agresia mokhva. Statiebshi da siujetebshi usamsakhoro darchenili mastavleblebi politikuri nishnit devnaze saubrobden. Mat miachniat rom samsakhuri opozitsiurad ganqobili ojakhis tsevrebis gamo dakarges. Ჩემი შვილის პოლიტიკური საქმიანობისგან მე სულ განსხვავდება, მე არანაირი აპოლიტიკოსი, ყველა პედაგოგი არის აპოლიტიკოსი და მეც გახლავარ აპოლიტიკოსი. ოპოზიციური პარტიების ინფორმაციით ყველაზე მეტი მასწავლებელი შიდა ქართლში გაათავისუფლეს. გორის, ქარელის, ხაშურის რაიონის საჯარო სკოლებიდან გათავისუფლებული დაახლოებით 20-მდე პედაგოგი მიიჩნევს, რომ სამსახური პოლიტიკური ნიშნით დაკარგეს და მათი გათავისუფლება ყოველგვარი ობიექტური მიზეზის და დასაბუთების გარეშე მოხდა. Studia monitorma 10-მდე პედაგოგის საქმე შეისწავლა. Ჩვენ მათ გათავისუფლებასთან დაკავშირებით გამოცემულ ყველა დოკუმენტს გავეცანით.
Eka Bakhradze dghes Karelis rayonshi, ert-ert kerdzo skolashi mushaobs. Paralelurat sasamartlo davasatsarmoebs Karelis nomer meore sajaro skolastan. Saidanats 2011 წლის სექტემბერში სრულიად უსაფუძვლოდ გაათავისუფლეს. Bakhradze მეორე სკოლაში 14 წლის განმავლობაში ისტორიას, რელიგიას და კულტურას ასწავლიდა. 2003 წელს Karelis საუკეთესო მასწავლებლად დასახელდა. Ხმათა უმრავლესობით აირჩიეს სკოლის სამეურვეო საბჭოს წევრად და თავმჯდომარედ. სკოლიდან გათავისუფლების დროს იყო პედაგოგიური საბჭოს ხელმძღვანელი. Piradi საქმის მიხედვით არ ქონია არც ერთი დისციპლინური გადაცდომა. Როგორც თავად იხსენებს დირექტორმა სკოლის დატოვება 2011 წლის სექტემბერში მოსთხოვა. Დირექტორს ჰქონდა სურვილი ჩემი გათავისუფლების სამსახურიდან, რადგან ჩემი ოჯახის პოლიტიკური შეხედულებები მიუღებელი იყო მისთვის. Ის ამბობდა, რომ დამავალეს შენი გათავისუფლება შენი ოჯახის პოლიტიკური შეხედულებების გამო. Ჩემი და გახლდათ სახალხო კრების ქარის კომიტეტის თავმჯდომარე. Ჩემი ძმა ბურჯანაძის პარტიის წარმომადგენელი Karelis რაიონში, კოორდინატორი. Bakhradze დირექტორის უკანონო მოთხოვნის შესახებ Karelis რაიონის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელს ეკა მამიჯანაშვილს წერილი მიწერა და პრობლემაში გარკვევა სთხოვა. Resurs centrul ასეთი პასუხი გამცა, რომ ჯერ მოუცლელობა მოიმიზეზა resurs centrul უფროსმა. Nu შემდეგ თქვა, რომ სკოლა არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი და თვითონ ვერ ჩაერევა ამ საქმეში. 16 სექტემბერს მეორე საჯარო სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა ბაქრაძის სამსახურიდან გათავისუფლების ბრძანება გამოსცა. Ბრძანებაში არ არის დასახელებული გათავისუფლების მიზეზი. Როგორც ბაქრაძე იხსენებს, დირექტორმა მიზეზი ზეპირად კიდევ ერთხელ განუმარტა. Თქვენი პოლიტიკური შეხედულებები არის მიუღებელი ჩვენთვის. Მე ვარ ამ ხელისუფლების მომხრე და ისეთი ხალხი არ მჭირდება, ვისაც განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები აქვს, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს. Რატომ გაათავისუფლეს სკოლიდან ეკა ბაქრაძე? Ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად მეორე საჯარო სკოლაში მივედით. Ხოლო დირექტორის მოადგილის ნახვა მოახერხეთ, რომელმაც ბაქრაძის გათავისუფლების მიზეზებზე საუბარი არის სულა. ეს დირექტორთან გაარკვეცანიათ ხო? თქვენ არ ხართ. მე არ ვარ დღეს უფლებამოსილი პირი იმაში, რომ მეთან კითხოს უპასო. ფოთის კიხდი. არაფერს. ბაქრაძის შესახებ არც Karelis რესურს ცენტრში გააკეთეს კომენტარი. Გვაინტერესებდა რა ბედიაცია წერილს, რომელშიც ბაქრაძე პოლიტიკური ნიშნით დევნაზე საუბრობდა. Თვითონ ეგ ამბობს, რომ თქვენ წინასწარ მოგმართეს წერილი, ვიდრე გაათავისუფლებდნენ, სადაც წერდა, რომ რაღაც პოლიტიკური ნიშნით. აი ეს ყველაფერი აბსოლუტურად საქართველოს რა მჭირდები, ეს ძალიან ახლოს დავლობით საქართველოს გადაწყვეტას, ეს უფრო უკეთესი ვარიანტი იქნება. ეკა ბაქრაძე მისი უფლებების დაცვის თხოვნით ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გორის ოფისს მიმართა. ოფისის ხელმძღვანელი ქეთი ბებიაშვილი ამბობს, რომ მეორე საჯარო სკოლის დირექტორმა კანონი დაარღვია. Magalitate Eka Bakhradze sakmestan mimartebashi, igi amavdroulad garda imisa ro aris pedagogi, iqo pedagogi. Იგი არის იყო ასევე სამეურვეო საბჭოს წევრი, ასეთ შემთხვევაში კანონი ცალსახად ითვალისწინებს, რომ საჭირო არის ასეთი პედაგოგის სამსახურიდან განთავისუფლების შემთხვევაში სამეურვეო საბჭოს თანხმობა, ასეთი თანხმობა არ არსებობს, ანუ იგი იყო ისე განთავისუფლებული, რომ სამეურვეო საბჭოსთან აღნიშნული საკითხი არ ყოფილა შეთანხმებული. ზოგადი განათლების შესახებ კანონი ადგენს, თუ რა შემთხვევებში შეუძლია დირექტორს მასწავლებელს შრომითი ხელშეკრულება შეუწყვიტოს და სამსახურიდან გაათავისუფლოს. Directorii upleba mosilia vadam de șeuțuitos masțaulebel șromiti hălșecruleba, hălșecrulebis pirobebis darguevis, saagm zrdelo sakmia nobistui șeuperebeli kmedebis chadenis, anc anun de blubit gatualis ține bulit ezit, ara kualipiciu robis dadasturebis șemtuevași. Ciamătrulili sapuzulebidan Bakhradze zgatavi suplebis brdzanebași arțerti arcodeba. Brdzaneba eqdnoba șromis codexis, ozdamechidmete muhlis pirveli nacilis dekue punkts. Აღნიშნული მუხლი ზოგადი შინაარსისაა და დამსაქმებელს უფლებას აძლევს დასაქმებული გაათავისუფლოს. Თუმცა აუცილებელია სამსახურიდან გაშვების საფუძველი არსებობდეს. Მხოლოდ 37 მუხლის საფუძველზე პედაგოგის გათავისუფლება უკანონოდ მიაჩნიათ იურისტებს.
ის თუ რატო იყენებს ამ კონკრეტულ მუხლს და კონკრეტული მუხლის კონკრეტულ პუნქტს საჯარო სკოლა არის სწორად პრობლემური. იქიდან გამომდინარეც, რომ შრომის კოდექსის ამ კონკრეტულ მუხლთან მიმართებაში უზენაესი სასამართლოს და საკონსტიტუციო სასამართლოებსაც აქვთ განმარტებული ძალიან ნათლად, რომ მიზეზი უნდა იქნეს დასაბუთებული. Uzenaesi da საკონსტიტუციო სასამართლოს იმ გადაწყვეტილებებში, რომლებზეც იურისტები საუბრობენ, ცალსახად არის აღნიშნული, რომ მხოლოდ 37 მუხლის დეკვე პუნქტის საფუძველზე დასაქმებულის დაუსაბუთებლად სამსახურიდან გათავისუფლება უკანონოა. Მიუხედავად უზენაესი სასამართლოს ასეთი პრაქტიკისა, ეკა ბაქრაძის გათავისუფლების ბრძანება, რომელიც 37 მუხლს ემყარებოდა, ხაშურის სასამართლომ არ გააუქმა. ბაქრაძემ პროცესი წააგო. Და მისი საქმე დღეს უზენაეს სასამართლოშია გასაჩივრებული. ხაშურში მცხოვრები ქეთევან ხარაზიშვილიც პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებაზე საუბრობს. ხარაზიშვილი 6 წლის განმავლობაში ხაშურის მე-6 საჯარო სკოლაში ფრანგულ ენას ასწავლიდა. Სერტიფიცირებული პედაგოგია და არანაირი დისციპლინური გადაცდომა არ ჰქონია. Გასული წლის დეკემბერში დირექტორმა დაიბარა. Უბრალოდ მითხრეს, რომ მე უნდა დამეტოვებია სკოლა. ხოლო საკუთარი განცხადების საფუძველზე და მე ამას წინააღმდეგობა გავუწვიე და მან დირექტორი ამ შემთხვევაში იძულებული გახდა გავენთავისუფლებინა თავისი ბრძანებით. Ჩემი განთავისუფლების საბაბი გახლავთ ჩემი მეუღლე, რომელიც არის თავისუფალი დემოკრატების წევრი და სწორედ მათ მითხრეს, რომ რადგანაც ჩემი მეუღლე იყო განსხვავებული შეხედულების ადამიანი, მე უნდა დამეტოვებინა სკოლა. ხარაზიშვილის გათავისუფლების პარალელურად მე-6 საჯარო სკოლაში ფრანგული ენის სწავლა შეწყდა. ხარაზიშვილი ამბობს, რომ ეს მისი სამსახურიდან გაშვების გამართლების მიზნით გაკეთდა. Ნიშანდობლივია ის, რომ ფრანგული სწავლება ბავშვებს სემესტრის დასრულებამდე 2 კვირით ადრე შეუწყვიტეს, ისე რომ მასწავლებელს მათი სწავლის შეფასების და ნიშნების დაწერის საშუალება არ მიეცა. Როგორ მოხდა, რომ ბავშვებმა დეკემბრამდე ისწავლეს ფრანგული ენა და მოულოდნელად სწორედ 2 დეკემბერს გაუქმეს აი ეს ენა. Თუ დაუშვათ ენა უნდა გაუქმებულიყო, ეს უნდა მოხდარიყო სასწავლო წლის დასაწყისში, ანუ სექტემბერში და არა მაშინ, როდესაც პირველ სემესტრს აკლდა რაღაცა 2 კვირა დამთავრებას. ხაშურის მე-6 საჯარო სკოლის დირექტორი ხარაზიშვილიც გათავისუფლებასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. სკოლაში მისულებს მასთან გასაუბრების საშუალება არ მოგვეცა. Ქეთევან ხარაზიშვილი ამბობს, რომ ბრძოლა სასამართლოს ზედა ინსტანციებში და თუ საქართველოში ვერ მოიგებს, სტრასბურგშიც გააგრძელებს. Მისი გათავისუფლების პარალელურად მისი მეუღლის რამდენიმე თანაპარტიელ პედაგოგსაც დაატოვებინეს სკოლა. Მათ შორის ნოდარ კილაძეცაა, რომელიც ხაშურის რაიონის სოფელ ალის საჯარო სკოლაში 1999 წლიდან ფიზკულტურას ასწავლიდა. ნოდარი თავისუფალ დემოკრატებში 1 წლის წინ გაწევრიანდა. Მას ხაშურის რაიონის სოფლების კოორდინირება დაევალა. Რამდენიმე თვეში პრობლემები შეექმნა. 8 სექტემბერს დამიწერეს ბრძანება და ჩემი მეუღლის ბრძანების განთავისუფლების ბრძანება დაიწერა 7 დეკემბერს. ანუ იურიდიულად აბსოლუტურად გამომართლებელი, გაუგებარი მიზეზების გამო, ანუ პოლიტიკური ნიშნით. მე დირექტორმა პირდაპირ ერთ-ერთი საუბრის დროს მითხრა, რომ ეს არისო მისი პირადი გადაწყვეტილება ჩემი სამსახურიდან გაშვება, მასზე მოდიოდა ზეწოლა. ნოდარის განთავისუფლების ბრძანება ცხვების ანალოგიურია. Არ არის მითითებული განთავისუფლების მიზეზი და მხოლოდ 37 მუხლზე აპელირება. Მიუხედავად ამისა, ნოდარმა სასამართლოს არ მიმართა. Მე არანაირი იმედი არ მაქვს იმისა, რომ სასამართლო გამოიტანს სწორ და ადეკვატურ განაჩენს, მით უმეტეს მაგალითები იყო ამისა და ეხლაც გრძელდება რამდენიმე ჩემმა კოლეგამ შეიტანა იგივე ნიშნით მოხდა მათი განთავისუფლება, შეიტანა სასამართლოში, აბსოლუტურად იგნორირება გაუკეთეს ყველა ფაქტს და არ დაკმაყოფილდა. თავისუფალი დემოკრატების ხაშურის ორგანიზაციის წევრის ენგური ნინიაშვილის მეუღლეც 1991 წლიდან სოფელ ვაყის საჯარო სკოლაში მუშაობდა. ნინიაშვილი ოპოზიციურ პარტიაში 10 თვის წინ გაწევრიანდა. რამდენიმე თვეში კი მეუღლემ სამსახური დაკარგა. 2011 წლის 22 დეკემბრის ბრძანებით ნანი იუანიშვილი სოფელ ვაყის საჯარო სკოლიდან გაათავისუფლეს. Სკოლაში მივედი, პირველ გაკვეთილის შემდეგ მითხრეს, რომ მე განთავისუფლებული ვარ სამსახურიდან.
ჩემი გაჩერება აღარ შეიძლება სკოლაში, იმის გამო, რომ მეუღლე არის ჩემი თავისუფალი დემოკრატების პარტიის წევრი. Საჩივარი მაქვს შეტანილი, რომ დამაბრუნონ სამსახურში, რადგან ეს ჩემი ეს აზრით არის უკანონოდ გაკეთებული. Თავისუფალი დემოკრატების ხაშურის ოფისში ამბობენ, რომ მათ პარტიასთან დაკავშირებული ხუთი პედაგოგი გაათავისუფლეს. Ამბობენ, რომ დირექტორებს დავალებას ხაშურის რესურს ცენტრის ხელმძღვანელი აძლევს. Რესურს ცენტრის ხელმძღვანელი ჟურნალისტებთან კომენტარს არ აკეთებს. Ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული გორელი პედაგოგის ია ბჟალავას გათავისუფლება. Ბჟალავამ პროცესი გორის სასამართლოში უკვე წააგო. Ია ბჟალავა 1990 წლიდან გორის მეცხრე საჯარო სკოლაში ქართულ ენას და ლიტერატურას ასწავლიდა. ბჟალავა სერტიფიცირებული პედაგოგია. Არ ჰქონდა არც ერთი დისციპლინური გადაცდომა. Მისი გათავისუფლების ბრძანება შრომის კოდექსის 37 მუხლს ეყრდნობა. Სამსახურის დაკარგვას მეუღლის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს. Თავისუფალი დემოკრატების წევრია ჩემი მეუღლე, რომელიც ამ 2 წლის წინ იქნა დაკავებული მხოლოდ იმიტომ, რომ თბილისში მიტინგზე აპირებდა წასვლას. Მე ჯერა, რომ აუცილებლად სამართლიანობა გაიმარჯვოს, რატომღაც დარწმუნებული ვარ ამაში. Უბრალოდ არ შეიძლება სხვანაირად. Აი ესეთი უსამართლობა ამდენი ადამიანის თვალწინ. Არ შეიძლება უბრალოდ ისეთი რაღაცა რომ დაუშვოთ. Სამსახურის პოლიტიკური მოტივი დაკარგვაზე საუბრობს კიდევ ერთი გორელი პედაგოგი, ნანული მეტრეველი. მეტრეველი გორის მესამე საჯარო სკოლაში დაწყებითი კლასის მასწავლებლად 1971 წლიდან მუშაობდა. 2008 წელს სკოლამ პრეზიდენტის სტიპენდიაზე წარადგინა. Მინიჭებული აქვს პირველი კატეგორიის მასწავლებლის წოდება. Განათლების სამინისტროს ორგანიზებული არაერთი ღონისძიების წარმატებული მონაწილე იყო. სკოლაშიც მოთხოვნადი პედაგოგი იყო, სწორედ მის კლასში ირიცხებოდა ყველაზე მეტი პირველ კლასელი. 2011 წლის სექტემბერში ყოველგვარი დასაბუთების გარეშე გაათავისუფლეს. Ამბობს, რომ მისი შვილის ოპოზიციური საქმიანობა არ აპატიეს. ჩემი შვილი გახლავთ ქართული პარტიის წევრი. Არის ქალაქის კოორდინატორი. Სხვა არანაირი ცდომილება ჩემს პირად საქმეში რადგან არ ყოფილა და ვერც დირექტორმა ვერ მითხრა, რის საფუძველზე მან თავისუფლებდა, ვფიქრობ, რომ ეს იყო პოლიტიკური ზეწოლა. ნანული მეტრეველის და კიდევ რამდენიმე გათავისუფლებული პედაგოგის ინტერესებს სასამართლოში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტები იცავენ. დღემდე გამართული ყველა სასამართლო პროცესი წააგეს. Საქმეების უმრავლესობა ზედა ინსტანციებში აქვთ გასაჩივრებული. Ყველა მათგანის განთავისუფლება მოხდა უკანონოდ, უსაფუძვლოდ. Ყველა მათგანი არის ძალიან კარგი პედაგოგი, კვალიფიციური პედაგოგი, ძალიან ბევრი სერტიფიცირებული პედაგოგი და ასე ვთქვათ, ყველანაირად მოხდა კანონდარღვევით და ყველანაირი საფუძვლების გარეშე მათი განთავისუფლება. Უბრალოდ მათი ოჯახის რომელიმე წევრი, შვილი, ძმა, мама და ასე შემდეგ არიან რომელიღაცა პარტიის წევრები. Საჩვენებელი საბჭოს ხდომის ოქმი. თითქმის ყველა გათავისუფლებული პედაგოგი ამბობს, რომ მათი გათავისუფლება არა სკოლაში, არამედ ცენტრალიზებულად, განათლების სამინისტროს სტრუქტურებში გადაწყდა და დირექტორები დავალების შემსრულებლები არიან. Არადა კანონით დირექტორი სკოლას დამოუკიდებლად უნდა მართავდეს და ასეთ საკითხებს ლოკალურად უნდა წყვეტდეს. Თუმცა განათლების ექსპერტები საუბრობენ, რომ ბოლო წლებია სკოლა ცენტრალიზებულად განათლების სამინისტროს წერილობითი თუ ზეპირი დირექტივებით იმართება და სკოლის დამოუკიდებლობაზე ორიენტირებული რეფორმა წარსულ ჩაბარდა. მოდით მოვლენებს თანმიმდევრობით მიყვეთ. 2005 წლის აპრილში საქართველოს პარლამენტმა ზოგადი განათლების შესახებ ახალი კანონი მიიღო. კანონის მიღებით დაიწყო განათლების სისტემის ახლებური რეფორმა, რომლის ერთ-ერთი მიზანიც სკოლების დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდა იყო. სკოლას საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატუსი მიენიჭა, რაც სკოლის ავტონომიურობის მაღალ ხარისხს განაპირობებდა. შეიქმნა სამეურვეო საბჭო, სკოლებში დირექტორები არჩევითი გახდა. მთელი რიგი მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტის უფლება მიეცათ პედაგოგიურ კოლექტივს, მოსწავლეთა თვითმართველობას და მშობლებს. სკოლა დამოუკიდებელ სტრუქტურად ჩამოყალიბდა. მისი მართვა განათლების სამინისტროდან წამოსული დირექტივებით აღარ უნდა მომხდარიყო. 2005 წლიდან 2008 წლამდე სკოლა ამ კურსით ვითარდებოდა.
Vectorii შემობრუნების დროდ განათლების სფეროს წარმომადგენლები 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ პერიოდს ასახელებენ. Მათ შორისაა სიმონ ჯანაშია, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში განათლების სამინისტროში მუშაობდა. ჯანაშია ამბობს, რომ 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ მართველ პარტიას და ხელისუფლებას სკოლის ავტონომიურობის შეზღუდვის და ცენტრალიზებულად მართვის სურვილი გაუჩნდათ. საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ გაჩნდა პრეტენზია, ასე ვთქვათ, სახელისუფლებო პარტიისგან, რომ სისტემა აღარ ემსახურება, ჯერჯერთი პოლიტიზირებულია მათი აზრით და შემდეგ შესაძლებლობა აღარ არსებობს, რომ ადგილობრივმა ხელისუფლების წარმომადგენლებმა სასკოლო სისტემის გავლით მოიპოვონ უპირატესობა არჩევნებზე. Am dros გაარკვია, ასე ვთქვათ, პარტიამ, რომ სკოლები დამოუკიდებელია და მათ აღარ ემორჩილებიან და ამაში ხელს უწყობს სამინისტროს და ჩაითვალა 2008 წელს, როგორც საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, რომ სამინისტრო, ასე ვთქვათ, ისეთ სისტემას აგებდა, რომელიც შესაძლოა სახელმწიფო ინტერესების ან ასევე პარტიული ინტერესების საწინააღმდეგოდ მუშაობდა. ჯანაშია ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს მათთვის არასასურველი დირექტორების სამსახურიდან გათავისუფლების სურვილი გაუჩნდათ. თქვა, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები თხოვდნენ რესურსცენტრის უფროსებს, რომ თქვათ, გაეთავისუფლებინათ რესურსცენტრის უფროსებს, სკოლის დირექტორები და რაზეც ეს რესურსცენტრის უფროსები პასუხობდნენ, რომ მათ არანაირი არც სამართლებრივი, ასე თქვათ, ვერგეთი ჰქონდათ და არც სამინისტროსგან ჰქონდათ მიღებული ასეთი თქვა დირექტივა, რომ დახმარებოდნენ მათ. Ეს დამთავრდა იმითი, რომ 2008 წელს, როდესაც დანიშნეს ახალი მინისტრი, ბატონი გიანოდია, მას დაუნიშნა, ასე ვთქვათ, პარტიამ მოადგილე, რომელიც მანამდე იყო აჭარაში განათლების მინისტრი, რომელმაც შეკრიბა რესურსცენტრის უფროსები და პირდაპირ უთხრა პირველივე შეხვედრაზე, რომ მათ გამო წააგო ან ისე ვერ გაიმარჯვა, როგორც უნდა გაიმარჯვებინა, ასე ვთქვათ, ზოგიერთ რაიონში ნაციონალურ მოძრაობამ არჩევნები. ამის შემდეგ რეფორმა მიმართულება იცვალა. საქართველოს პარლამენტმა ზოგადი განათლების შესახებ კანონში დაახლოებით 30-მდე ცვლილება შეიტანა. ამ ცვლილებების ანალიზი მოცემულია წიგნში, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტმა მოამზადა. გამოცემა განათლების სისტემაში არსებულ პრობლემებზე 7 ავტორის ანალიზს აერთიანებს. სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის პროექტის ფარგლებში ზოგადი განათლების შესახებ კანონის ანალიზი იურისტმა გიორგი მშვენიერაძე მოამზადა. 2005 წლის 28 აპრილს მიღებული კანონი სკოლას აძლევდა საკმაოდ მაღალ ავტონომიურობას, ანიჭებდა საკმაოდ მაღალ ავტონომიურობას, ხოლო დღეს მდგომარეობით არსებული კანონი არის ბევრად უფრო ცენტრალიზაციისკენ მიმართული, ანუ განათლების სამინისტრო გაცილებით მეტ საკითხში ერევა სკოლის საქმიანობაში, ვიდრე ეს იყო გათვალისწინებული თავდაპირველად კანონის მიღების დროს. 2008 წლიდან პარლამენტის მიერ ზოგადი განათლების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებებიდან თქვენს ყურადღებას რამდენიმეზე შევაჩერებთ. ერთ-ერთი პირველი ცვლილება სკოლის დირექტორებს ეხება. ცვლილებამ შესაძლებელი გახადა სამეურვეო საბჭოსთვის დირექტორობის იმ კანდიდატის განმეორებით წარდგენა, რომელიც დირექტორად სამეურვეო საბჭომ ერთხელ უკვე არ აირჩია. ბუნებრივია, თუ კი საბჭომ ერთხელ იმჯერადა და ვარი განაცხადა დირექტორის დანიშნაზე, მეორე წარდგენა მისი გარკვეულწილად ზეგავლენის მატარებელი უნდა ყოფილიყო, სავარაუდოდ სამეურვეო საბჭოსთვის, იმიტომ რომ არ ამგონია ორი კვირის შუალედში ან სამი კვირის შუალედში რამე არსებითი გადაფასება მომხდარიყო საბჭოს წევრების, სამეურვეო საბჭოს წევრების მსუბხებელობაში ან დამოკიდებულებაში კონკრეტული კანდიდატის მიმართ. მეორე მნიშვნელოვანი ცვლილებით საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრს დირექტორის უფლებამოსილების შეწყვეტის უფლება მიენიჭა. ასევე უფლება მიეცა ახალი დირექტორის არჩევამდე დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი დანიშნოს. ნიშანდობლივია ის, რომ საქართველოს სკოლების დიდ ნაწილს დღეს სწორედ სამინისტროს მიერ დანიშნული მოვალეობის შემსრულებლები მართავენ. ამ ცვლილებებს უარყოფითად დაფასებს გიორგი გახელაძე, რომელიც განათლების სფეროს ექსპერტია და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში მუშაობს. ძველი და აღმოჩნდება ხოლმე, რომ იქ არის ან ფინანსური, ან იურიდიული, ადმინისტრაციული დარღვევები, შესაბამისად დირექტორის გათავისუფლების საკითხი დგება. ამასობაში ეშველება სამინისტროს მის მიერვე ინიცირებულია საკანონმდებლო ცვლილება, რადგან მანამდე ვილაპარაკეთ და მას უმარტივდება დირექტორის მოვალეობის შესრულება. ეს კი ნიშნავს,
რომ directorii smovaleau bisșemstrule blat. Gagzauna, țina morbedis, șesatul blat. Aris, glebisa da medicină, glebisa ministru, trevandeli, hemzoane lobis, sacadro politic, znateli, matutui sandu adamiene bis, uprometat, ceanergisa sa scolo sistemaș. შემდეგი ცვლილებით განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გაუჩნდა უფლებამოსილება კარფთხილების გარეშე დაითხოვოს საჯარო სკოლის სამეურვეო საბჭო. ასევე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს უფლება მიეცა ყველა საჯარო სკოლის სამეურვეო საბჭოში ერთი წევრი დანიშნოს, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ცენტრალური აპარატის წარმომადგენელი. Კანონის ძველი რედაქციით ასეთი წევრი საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარდგინებით ინიშნებოდა. Მინდა გითხრათ, რომ 2005 წლის ვერსიაში ზოგადად განხლების შესახებ კანონში სამინისტროს ჰქონდა უფლებამოსილება სამეურვეო საბჭოს დათხოვნისა, მაგრამ ძალიან მკაცრი პირობების წინასწარი გაფრთხილებით, ორჯერ ზედიზედ გადაწყვეტილების მიუღებლობა შეიძლება გამხდარიყო საფუძველი სამინისტროსათვის სამეურვეო საბჭოს დათხოვნისა და მისი ხელახლა არჩევისა. Რაც ახლანდელ ცვლილებათა პაკეტში ბევრად უფრო გამარტივებულია სამინისტროსთვის. ეს კი ნიშნავს, რომ სკოლის თვითმმართველობა და ავტონომია სახელმწიფოს მხრიდან ილახება. Მომდევნო ცვლილებით სამეურვეო საბჭოს ის წევრი, რომელიც ადგილობრივ თვითმმართველობას წარმოადგენს, შესაძლებელია არჩეული იყოს სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარედ. იურისტი გიორგი მშვენიერაძე ამბობს, რომ ეს ცვლილებები სკოლის დამოუკიდებლობაზე პირდაპირ აისახა. სამინისტრომ არჩია გზა, როდესაც თავიანთი სანდო პირები წარმოადგენლები ეს ამ სიტყვის ნამდვილი გაგებით მიავლინა სამეურვეო საბჭოებში და ისინი გარკვეულწილად შეიძლება არიღებენ გადაწყვეტებას, ფაქტობრივად რა ხდება დღესდღეობით უცნობია, მაგრამ გარკვეულ როლს მაინც თამაშობენ გადაწყვეტების მიღების პროცესში. მათ აქვს სათათბირო ხმის უფლება და მათი ყოფნა შეიძლება გარკვეულ დისკომფორტს უქმნის, ესე ვთქვათ, თავისუფლების და დამოუკიდებლობის კუთხით სამეურვეო საბჭოებს. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ცვლილებით საჯარო სკოლებს განათლების სამინისტროში გამოცემული ყველა აქტის შესრულების ვალდებულება დაეკისრა. Რასაც ასევე უარყოფითად აფასებენ განათლების სფეროში მომუშავე ადამიანები. თამარ მოსიაშვილი სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის თანამშრომელი და განათლების სფეროს ექსპერტია. ისიც ზემოხსენებული წიგნის ერთ-ერთი ავტორია. Როდესაც ამ ადამიანმა გადაწყვიტა, რომ 2000-ზე მეტი სკოლის მართვა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ დირექტივების საფუძველზე და ყველა სკოლა უნდა შეასრულოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დირექტივები, დაიკარგა ორიენტირი სკოლის საჭიროებებზე. Როგორც უკვე აღნიშნეთ, 2009 წელს პარლამენტის მიერ მიღებული ცვლილებებით სკოლებს დაევალათ შეასრულონ განათლების სამინისტროში გამოცემული ყველა აქტი. Ამ ცვლილებებიდან მცირე ხანში 2010 წლის 12 ნოემბერს განათლების მინისტრმა დიმიტრი შაშკინმა გამოსცა ბრძანება ნომერი 837, რომელიც ყველა საჯარო სკოლისთვის სავალდებულო შესასრულებელია. სკოლებში ლექციები, სემინარები, ტრენინგები უნდა ჩატარდეს მხოლოდ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს თანხმობით. Ამ ბრძანების გამოცემისთანავე, ვთქვათ, სიტუაცია სკოლაში მთლიანად შეიცვალა და სკოლა დაიხურა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის და კერძო პირებისთვის, თუკი მათ სურთ რაიმე სასარგებლო საქმიანობა სკოლაში. Ანუ ერთი რაც მინდოდა მეთქვა, იყო ის, რომ ჩვენ რაც თხოვნითაც მივმართეთ განათლების სამინისტროს, ყველაფერზე მივიღეთ უარი და მეორე კიდევ ის მინდოდა მეთქვა, რომ ესე იგი, იმ საკითხების გარდაც კი, რაც აქ არის ჩამოთვლილი ამ ბრძანებაში, აი ნებისმიერ სხვა თემაზეც მაინც გაიძულებენ, რომ მიმართოს სამინისტროს. მე მაგის გულზე შემიშვიდა. ხელის კრა, ეგ შეიძლება? 837 ბრძანების გამოცემის პარალელურად საჯარო სკოლები ჟურნალისტების აბსოლუტური უმრავლესობისთვის ჩაიკეტა. სკოლებში ვიდეო გადაღების უფლების მოთხოვნისა სკოლის ადმინისტრაცია უარს ამბობს და ჟურნალისტებს საგანმანათლებლო რესურს ცენტრებში ან განათლების სამინისტროში ამისამართებს. ბოლო ასეთი შემთხვევა ხაშურის რაიონის ერთ-ერთ სკოლაში მოხდა. ჩვენ ხაშურის რესურს ცენტრის ხელმძღვანელს ვკითხეთ, რატომ არ გვაძლევდნენ გადაღების უფლებას. Თითქოს მსმენია სკოლის დირექტორებს წელდება, რომ თუ თქვათ განათლების სამინისტროდან არ იქნება თანხმობა და რაც ფურცელზე დაწერილი დოკუმენტი ვერ ნახე. კი, მე შემიძლია. კი, სამკარი.
Resurs centrii schemzganelma agzalui zdamadasturebeli documenti verți armoguidgina. Ganatlebis sistemis gaumčurualobaze saubrob jurnalisti Lika Zakašvili, romelic ganatlebis feroci mimdinare procesebze, statieb jurnal liberalist uiscers. Zakašvili samokalako ganuitarebis institutis proiectit monacileobda, da zemuhsenebulic ignis erterti tana autorica. Directorul amiga se pirimititeba. Ganatlebis amministros gan. Ușoat, rogorcuții aseve da exaunat electronului țerilebi. Să dați icorom, captile bai mișe să hepro, tu romeli me jurnalist imovat cuentan, da raime tipis hasiatis informație da șirdeba, amișe să hep, ca guaptilet, anut haertro, ger cuentan și atahmon, cantle bi sa ministro și igoșem trobiro, vaxauniti, țerils nebartoastro, auxerti mevare, sa te jurnalisti, amadam scola și minda misoda, amadam kithobse, minda pasuhis mireba. Როგორც წესი, ეს ტიპის წერილები რჩება ხოლმე პასუხგაუცემელი. Განათლების სამინისტროს ზემოდნაჩვენებმა პოლიტიკამ სკოლები ცენტრალიზებული, სამინისტროსადმი მკვეთრად დაქვემდებარებული გახადა, რასაც ექსპერტები მცდარ პოლიტიკად მიიჩნევენ. 2005 წელს იყო პოლიტიკა, რომ სკოლები ყოფილიყო რჩება ავტონომიური და სახელმწიფო ცდილობდა, რომ საზოგადოებას აიღო პასუხისგებლობა საკუთარი მოქალაქეების განათლებაზე. Მას შემდეგ, რაც საზოგადოების დიდმა ნაწილმა გამოხატა საკუთარი უკმაყოფილება ამ პასუხისგებლობის გამო და მას შემდეგ, რაც სახელმწიფომ დაინახა, რომ ეს მათ ხელისუფლებაში ყოფნას, მას შემდეგ, რაც პარტიამ დაინახა, რომ მათ ხელისუფლებაში ყოფნას საფრთხეს უქმნიდა ასეთ სისტემა და ზოგ შემთხვევაში საერთოდ დადებითი ცვლილებების განხორციელებასაც ხელს უშლიდა, მას შემდეგ გადაწყვიტა, რომ აერჩია სხვა პოლიტიკა. ეს არის ცენტრალიზებულად სიახლეების დანერგვის პოლიტიკა, როდესაც გადაწყვეტილება მიიღება ცენტრში და შემდეგ სკოლას ევალება ამ გადაწყვეტილების განხორციელება, მიუხედავად იმისა, ეთანხმებიან თუ არა ისინი ამ გადაწყვეტილებას, ან მიუხედავად იმისა, შესაძლებელია თუ არა საერთოდ ამ გადაწყვეტილების განხორციელება სკოლის დონეზე. Parlamentis mier 2010 წლის 21 ივლისს განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილებით განათლების სისტემაში ახალი სტრუქტურა, მანდატური სამსახური გაჩნდა. განათლების სამინისტრომ ახალი ინსტიტუტის ფართომასშტაბიანი პიარი წამოიწყო. მანდატურები თავდაპირველად დედაქალაქის 7 სკოლაში შევიდნენ, მოგვიანებით თბილისის და საქართველოს დიდი ქალაქების სკოლების უმრავლესობა მოიცვეს. Male mandaturi საქართველოს ყველა სკოლაში შევა. Mandaturebi კანონმა ფართო უფლებები დაღჭურვა. Mandaturebs ევალება სკოლის შიდა და გარე პერიმეტრის კონტროლი, სკოლაში გამოვლენილი სამართალდარღვევის აღკვეთა, სოციალური ქცევის პრობლემების მქონე მოსწავლეებთან ურთიერთობა, მათ ქცევაზე დაკვირვება და კონტროლი, სკოლაში გამოვლენილი დარღვევების ელექტრონული საინფორმაციო ბაზის შექმნა. Mandaturi უფლებამოსილია დაესწრო სკოლის სამეურვეო საბჭოს, პედაგოგიური საბჭოს, დისციპლინური კომიტეტის და სააპელაციო კომიტეტის ხდომებს სათათბირო ხმის უფლებით. Ისინი დარღვევებს აფიქსირებენ, ოქფში აღწერენ და დირექტორს თხოვენ რეაგირებას. Თუ დირექტორი არ რეაგირებს, მანდატურები სამინისტროს აყენებენ საქმის კურსში. Mandatur ზემოთ ჩამოთვლილი ფუნქციების შესასრულებლად ფსიქოლოგის, სოცმუშაკის, ექიმის უნარჩვევები და კვალიფიკაცია სჭირდება. Როგორ ამზადებენ მანდატურებს, რომ ყველა ზემოთ ჩამოთვლილი ფუნქცია ხარისხიანად შეასრულოს? Მანდატურობის მსურველთათვის კანონი ლმობიერია. Mandaturi შეიძლება გახდეს 20 წელს მიღწეული საქართველოს მოქალაქე, საკმარისია კონდეს საშუალო განათლება და მუშაობისთვის აუცილებელი ჯანმრთელობის მდგომარეობა. Mandatura დანიშნვისთვის პირმა სამი ეტაპი უნდა გაიაროს. Ჩააბაროს ტესტი უნარჩვევებში, გაიაროს გასაუბრება და პოლიციის აკადემიაში სამკვირიანი გადამზადების კურსი. Მას ჰქონდეს ისეთი უნარჩვევები, როგორიც არის ცოდნა და უნარჩვევები, როგორიც არის ფსიქოლოგის როლი შეასრულოს, შეასრულოს სოციალური მუშაკის როლი, ადმინისტრაციის როლი და მასწავლებლის როლი. Აი მაგალითად მოგიყვანთ, ეს ბავშვის განვითარების კანონზომიერების ცოდნა უნდა ჰქონდეს მანდატურს. Ძალიან თვითონ არ არის ადვილი ამისი ცოდნა და სამკვირიან ტრენინგებზე ნამდვილად ვერ მიიღებს.
unda hkondes konfliktebis daregulirebis unari. Საკმაოდ მაღალი დონის უნარი არის. Და მე უბრალოდ სკეპტიკურად ვუყურებ, რომ სამი კვირის განმავლობაში შესაძლებელია ამ უნარების განვითარება. Როდესაც საქმე ჩვენ შვილებს. Მიუხედავად ექსპერტების ასეთი სკეპტიციზმისა, განათლების სამინისტრო მანდატურის ინსტიტუტის შექმნიდან მალევე გაავრცელა ინფორმაცია მისი ეფექტურობის შესახებ. Განათლების სამინისტროს რეფორმის ფარგლებში 1500 მანდატურის სკოლებში შესვლის შემდეგ 95%-ით შემცირდა ძალადობის, 82%-ით ცივი იარაღის დარების და 98%-ით ვანდალიზმის ფაქტები. Რას ეყრდნობა კლიპში მოტანილი ციფრები, ჩატარდა თუ არა გამოკვლევა, ვინ ჩაატარა რა მეთოდოლოგიით? Ამ კითხვებზე პასუხს ვერც მანდატურის სამსახურით და ვერც განათლების სამინისტროს ვებგვერდზე მოიძიებთ. Ამ ინფორმაციის მიღებას უშედეგო ცდილობდა ლიბერალის ჟურნალისტიც. დავინტერესდით, ჩავყევით, გავუგზავნეთ ამის შესახებ კითხვები განათლების სამინისტროს შესაბამის სამსახურებს, მაგრამ პასუხი იყო ერთი. ამის შესახებ ვესაუბრეთ სკოლის დირექტორებს, ვესაუბრეთ სკოლის პედაგოგებს და მათთან საუბარში გაირკვა თურმე, რომ 90%-ით შემცირდა თამბაქოს მოხმარება. Ყველა საჯარო სკოლა ვალდებულია ხელშეკრულება გააფორმოს საგანმანათლებლო მანდატურის სამსახურთან, რომელიც განათლების სამინისტროს უშუალო დაქვემდებარებაშია. Სამსახურის უფროს განათლების მინისტრი ნიშნავს და ათავისუფლებს. სკოლებში განხორციელებული საქმიანობის შესახებ მანდატურების ანგარიშსაც სამინისტრო იბარებს. Ეს არ არის კარგი, იმიტომ რომ სკოლაში მიმდინარე საქმიანობებზე პასუხისმგებელია სკოლის დირექტორი. Da, ucep scolași ceva meoriada, ceva meoriada mieni, romel s-a ceau si give funcția. Romelic, paralelura, cer s-o cmeps, ta am o cmeps, gzaunis, schwagan. Samokala cu ganvitarebis institutis proiectis paraglepsi, jurnalistma Lika Zakashvilma, mandaturebis ce sahe mosaulebis, matim șoblebis, da masaulebis monatrobebis și agrova, da cic și asaha. Odziebuli magalitebis ga analizebis șemdec, Lika მიიჩნევს, რომ სკოლაში მანდატურების შესვლის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი კონტროლის გამკაცრებაა. Სამინისტროს უნდა რომ გააძლიეროს მისი კონტროლი საჯარო სკოლებზე. Ანუ იცოდეს ზედმიწევნით ყველაფერი. Ზედმიწევნით თითოეულ სკოლაში, აი ყოველდღიურობა იცოდეს, რა ხდება, რაზე ლაპარაკობენ, ვინ ვის რა აზრი აქვს, ვინ რას ფიქრობს, ვინ როგორი პედაგოგია, ვინ როგორი დირექტორია, ვინ რომელი დირექტორი რა დონეზე ფლობს სკოლას, რა ტიპის დარღვევები ხდება. Მანდატურის ინსტიტუტი ძალიან ბევრმა გაიგო რაღაც ადამიანების ჯგუფი, რომლებიც შევიდნენ მხოლოდ მარტო იმიტომ, რომ უფრო კარგად გააკონტროლონ ის, რაც ყოველდღიურად ხდება სკოლაში და უფრო მეტი ინფორმაცია მიიტანონ მავანამდე. Ამ შემთხვევაში განათლების სამინისტრომდე. Ზემოთ განხილულ საკითხებზე ჩვენ განათლების სამინისტროს კომენტარი წერილობით ხოვეთ. Მიუხედავად ამისა, ინტერვიუს ჩაწერა ვერ მოახერხეთ. Ალო, გამარჯობა, ხალბატონ ნინო. გამარჯობა. მე ჟურნალისტი გაწუხებ სტუდია მონიტორიდან. Რამდენიმე დღის წინ გესაუბრეთ. წერილობით ხოვეთ ვიდეო ინტერვიუ. Არ მომსვლია მე წერილი არაფერი. 10 დღის წინ ჩავაბარეთ მინისტრის. Არა, არ მომსვლია. Да, როგორ უნდა მოვიქცეთ კანცელარიაში? Სკოლებში შესვლის აგრძელვაზე და ცენტრალიზებულ მართვაზე მინისტრის კომენტარი ინტერნეტში მოვიძიეთ. დიმიტრი შაშკინი პირველი არხის ეთერში ჟურნალისტ დავით პაიჭაძის შეკითხვებს პასუხობდა. რატომ გჭირდება ჟურნალისტებს მაგალითად სამინისტროს სანქცია საიმისოდ, ჟურნალისტებს კი სკოლის დირექტორებს ჭირდებათ სამინისტროს სანქცია საიმისოდ, რომ გველაპარაკონ ჩვენ. Მათ სანქცია ჭირდება, დირექტორს ჭირდება შეთხობინება სამინისტროს პრესცენტრის იმის შესახებ, რომ მას აქვს ინტერვიუ იმისათვის, რომ სამინისტროს პრესცენტმა დაეხმაროს, მიაწოდოს სათანადო ინფორმაცია, რაც მას ჭირდება. შეიძლება თქვენ ჟურნალისტი უსვალ შეკითხვას დირექტორს, რომელიც ეხება სამინისტროს კომპეტენციას, იმისათვის, რომ ჩვენ ეს ინფორმაცია დროულად მივაწოდოთ, მეტი არაფერი. Ეს არის მხოლოდ შეთხობინება და კომუნიკაცია. ძალიან ხშირად დირექტორები თვითონ ადრე რეკავდნენ და ეს ჩვეულებრივად მას დაუსვათ კითხვა შიდა სასკოლო პრობლემაზე, მაგრამ ის ყოველთვის ბოლო დროს თქვენ მოსვლის შემდეგ ის რა თქმა უნდა გაქცევა ჩვეულებრივის პასუხს სამინისტროში მუშაობს პრესცენტრი, როგორც ნებისმიერ სხვა სამინისტროში, როდესაც თქვენ ნებისმიერ სხვა სამინისტრო სტრუქტურას მიმართავთ, ყოველთვის თქვენ ჟურნალისტებს თხოვენ, რომ დაუკავშირდით პრესცენტს. ამისთვის ეს ხალხი იღებს ხელფასს. ჩვენ სკოლას მიმართავთ და არა სამინისტროს. სკოლა შედის. სკოლა 2000-ია ბანდები. მესმის, მაგრამ სკოლა არის შედის ერთ სისტემაში, განათლების სისტემაში და აქედან გამომდინარე არსებობს პრესცენტრი. ხო, ყველა სკოლაში პრესცენტს ხოლმე გავაკეთებთ.
ჩვეულებრივად დირექტორი მიმართავს პრესას იმისათვის რომ დაეხმაროს მეტი არაფერი. Სამინისტროს და ზოგადად სახელმწიფოს ხისტი პოლიტიკის ერთ-ერთ დადასტურებად განათლების სფეროს ექსპერტები 53 სკოლიდან მოსწავლის მიხეილ ალექსიძის გარიცხვას ასახელებენ. Alexidze სკოლიდან დირექტორის Tara Shavshishvilistvis შეურაცხყოფის მიყენების ბრალდებით გარიცხეს. Ანუ აქ იყო ძალიან მარტივი რამ, თქვა მოსწავლე არ იქცევა ისე როგორც წარმოადგენია სახელმწიფოს და არა სკოლას და ამიტომ სახელმწიფო შემდეგ იწყებს ამ მოსწავლის წინააღმდეგ ბრძოლას და ბრძოლასთან საკმაოდ ამორალური ხერხები. Alexidze-ის წინააღმდეგ სახელმწიფო მანქანის ზეწოლის ერთ-ერთი მაგალითია პრეზიდენტის საპარლამენტო გამოსვლა. Sărăs მეთორმეტე კლასელი პრეზიდენტმა ხულიგნად მოიხსენია. Თქვენ ახსენეთ აქ ერთი ხულიგანი, რომელიც გარიცხეს 53 სკოლიდან, იმისათვის რომ დირექტორზე გაიქაჩა და მე თქვა რომ ვაკეში თუ არ ვისწავლე, ისე არც არ ვისწავლე. Მე კარგად მახსოვს ეგ ისტორია და მახსოვს იმის გამო რომ ეს არის უკვე გამონაკლისი. Და 10 წლის წინ ასეთი ხულიგნები მართავდნენ საქართველოს სკოლებს და საქართველოს კლასებს. Alexidze-ის საქმეზე გახმაურებული სასამართლო განხილვა მიმდინარეობდა, თუმცა შეწყდა. Გამარჯობათ, მე ვარ ქეთი მიშველაძე. Მე ბედნიერი ვარ, რომ 53 სკოლაში სწავლა მომიწია ბატონი ტარას შავშიშვილის დირექტორობის პერიოდში. 53 სკოლის მეთორმეტე კლასელებმა Alexidze-ის სკოლიდან გარიცხვას პერფორმანსი მიუძღვნეს. Მოსწავლეებმა მათი თქმით ამით სკოლაში არსებული გაძლიერებული კონტროლი, შიში და თავისუფალი აზრის შეზღუდვა გააპროტესტეს. ბატონ ტარას შავშიშვილის მოსვლის შემდეგ დირექციასა და მანდატურებს შორის ასეთი ახლო და მეგობრული ურთიერთობაა. Გამარჯობათ, მე ვარ ბაკო მოლაშვილი. Მინდა აღნიშნო, რომ ბატონ ტატოს მოსვლის შემდეგ ძალიან დაუახლოვდა სკოლა და პატრული ერთმანეთს, რის გამო დიდ მადლობას ვუხდი ბატონ ტატოს, რადგან თავს ძალიან დასულად გრძნობ. Ministr Shashkinis brzanebit jurnalistebis da arasamtavroboebis didi natsilistvis skola chaiketa. Masstavlebel saministrostan shetakhvebis gareshe komentaris mitsemis uplebats araqs. Mskavsi chaketiloba ki sajaro diskusiis shesadzelobobas pops. Sakartveloshi 2000-ze meti skola, 9 millionze meti mosstavle, 100000-amde studenti da 60000 masstavlebelia. Nebismieri sakitkhi ganatlebis sferoshi chven gvekheba da chves momavals gansazqravs. Თქვენ კი დაგვიკავშირდით ნომერზე 2311 60 06. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ.